მოგესალმებით, ეთერში აგადაცემ მოგვირის აქცენტი ვაგრძელებთ წინასაარჩევნო პარტიებთან და პარტიების და მათი პროგრამების გაცნობას. ჩვენი მომდევნო ეპიზოდის სტუმარი არის პარტია ჩვენის ლიდერი ტარიანა კაიძე. მოგესალმებით ბატონო ტარიელ, მადლობა რომ გვერთვებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა. ბატონო ტარიელ, პირველ რიგში მინდა გთხოვოთ შევაფასოთ გასული 4 წელი წინამოწევის პარლამენტი და მათი საქმიანობა, რა გახსენდებათ, როგორც ადებით, ისე უარყოფითი გადაწყვეტილებები ან მოვლენები, რამაც თქვათ გავლენა იქონია ქვეყნის ბედზე, განვითარებაზე და ხო, მოგად რა შეგვიფასოთ სკანდალი 4 წელი? მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ის პარლამენტი, რომელშიც მე მოღვაწეობდი და მთელი 4 წლის განმავლობაში ვცდილობდით, რომ რაიმე კარგი გაგვეკეთებინა საზოგადოებისთვის, არა მარტო საზოგადოებისთვის, ზოგადად ქვეყნისთვის, ქვეყნის პროგრესული მომავლისთვის, სამწუხაროდ ბოლო 4 წლის განმავლობაში ეს ძალიან სერიოზულად დამძიმდა. ოპოზიციურ პარტიებს სამწუხაროდ არ ქონდა ჩვეული რეჟიმში მუშაობის პირობებიც, იმიტომ რომ ქართული ოცნება ყოველ ცდილობდა ისეთი კანონების ინიცირებას, რომელიც ქვეყნისთვისაც მიუღებელი იყო მეხედველობაში, მაგრამ შორის რუსული კანონი, უმცირესობებთან დაკავშირებული კანონები, რომელიც ჰომოფობიურ გრძნობებს აღვივებს ქვეყანაში, და ძალიან ისეთი რთული პერიოდი იყო ეს, რთული 4 წელი ფაქტიურად ოპოზიციისთვის. მე პირადად მქონდა კანონპროექტი რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების დასასწაულების, თქვათ, უქმედ გამოცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც საერთოდ არ განიხილა საქართველოს პარლამენტმა, და ასეთი ბევრი განუხილავი ოპოზიციური პარტიების მიერ ბევრი განუხილავი შეტანილი საკანონმდებლო ინიციატივა დარჩა განუხილველად. ეს ძალიან რთული პერიოდი იყო ნამდვილად. რთული იყო არა მარტო ჩვენთვის, როგორც პარლამენტარებისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა პრაქტიკულად შეიმუშა იმისათვის, რომ ევროპულ გზას არ აცდენოდა, არაერთი გამოსვლა, მიტინგი, ხალხმრავალი მოეწყო ქვეყანაში, და დღეს კიდევ ის რიტორიკა, რაც ქართულ ოცნებას აქვს წინასაარჩევნოდ, პრაქტიკულად მიგვითითებს იმას, რომ შემდეგი, თუ ამათ გაიმარჯვეს და ღმერთმა დაგვიფაროს, შემდეგი წლებიც იქნება უფრო რთული, ვიდრე ეს 4 წელი. ბატონო ტარიელ, როგორც მოს ინფორმაცია, თქვენ ხართ ერთ-ერთი მათგანი, ვინც აქტიურად ხარს უჭერს ევროინტეგრაციის პროცესს ქვეყნის და პროდასტორულ კურსს. აი რა, რო გითხრათ, რა განასხვავებს თქვენ პარტიას იმ დანარჩენი პარტიებისგან, რომლებიც მონაწილეობენ 2024-ის საპარლამენტო არჩევნებში? რა არის ასე ვთქვათ თქვენი მთავარი განასხვავებელი ნიშა, რის გამოც მოქალაქეებმა მხარი უნდა დაგიჭირონ? პირველი ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს ხელისუფლება წავიდეს ხელისუფლებიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა ოპოზიციური ფრთა ამ მიმართულებით მუშაობს. და მეორე, რა გაგონსხვავებს ჩვენ დანარჩენებისგან? ჩვენი პარტია არის ახალდაფუძნებული, ახალი სახეებით, გაუსრული სახეებით. ქართული პოლიტიკა ზოგადად ვიტყოდი არის შემოღობილი რაღაც ძველი კომუნისტური საბჭოთა კავშირის ნომენკლატურის გამომავლობისა, და ძირითადად კონცენტრირებული არის თბილისში, რაც იმას ნიშნავს, რომ რეგიონებში პრაქტიკულად პოლიტიკური საქმიანობა არის თითქმის შეწყვეტილი მთელი 4 წლის განმავლობაში, და ჩვენ ფიქრობთ, რომ ის ადამიანები უნდა წამოუწიოთ, რომელიც რეგიონებში ცხოვრობენ, იციან მათი საჭიროებები, იმ თემს წარმოადგენენ, რომელიც თემიც პრობლემებშია. მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ უმცირესობების ნაწილს, ისევე როგორ ეთნიკურ, ასევე რელიგიურ უმცირესობებს და სხვა უმცირესობებს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ამ შემთხვევაში მონაწილეობა ქართულ პოლიტიკაში. და ყველაზე უნიკალური, რაც ჩვენ გვაქვს, ამ პარტიას ჰყავს ორი თავმჯდომარე, ანუ თანათავმჯდომარეები. ერთი არის უმცირესობის წარმომადგენელი, მეორე არის უმრავლესობის წარმომადგენელი. ჩვენ როცა უმცირესობებს ვსაუბრობთ და მათ საჭიროებებზე, ჩვენ არ გამოვრიცხავთ უმრავლესობის საჭიროებსაც და მათ პრობლემებსაც. ამიტომ თუ ქართულ პოლიტიკა არ შეიცვალა სისტემურად ბევრ რაღაცით, მათ შორის იმ სახეებით, რომლებიც გვყავს და ქართულ პოლიტიკაში, მე ვფიქრობ, ქვეყანას ვერ ეშველება და არ ეშველება. ამიტომ გადავწყვიტოთ, რომ ვიყოთ აქტიური პოლიტიკური პოლიტიკა, აქტიურ პოლიტიკაში შესაბამისად მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, ვისაც აქვს პრობლემები რეგიონებში, და შესაბამისად ის პრობლემები კარგად დავინახოთ, რათა მათი გამოსწორების და თქვა მოგვარების გრძები უფრო კარგად დავისახოთ. ჩვენ გვაქვს რამდენიმე საკანონმდებლო ინიციატივა, რომელსაც თქვა ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში კონკრეტულად გავიტანთ. ჩვენ აუცილებლად თუ გავიმარჯვეთ, ვიქნებით კოალიციურ ხელისუფლებაში, და ეს კოალიცია გულისხმობს ოპოზიციურ კოალიციურ ხელისუფლებას, და არც ერთ შემთხვევაში ჩვენ არ გვექნება არანაირი თანამშრომლობის დაწესებულებას მოგვიანებით აუცილებლად გითხრათ. კი.
და შესაბამისად ჩვენ ეს ალბათ კანონპროექტები იქნება ძირითადად სოფლის მეურნეობაზე უმცირესობის უფლებებთან დაკავშირებით და ბევრი სხვა საკითხი, რომელიც ზოგადად ძირითადად რეგიონებში აწუხებს. ვაი არ არის იმ საზოგადოებრივი აზრის პროვა ჩატარდა ბოლო პერიოდში, სადაც ჩანდა თქვა პარტიების რეიტინგი და რამდენი შესაძლოა კონკრეტ მათ მხარდაჭერა. თქვენი პარტია ძალიან ახალია, სავარაუდოდ როგორც მახსოვს არ იყო ასე ვთქვათ ამ კვლევაში ნახსენები. როგორი არის თქვენი დაკვირვებით და თქვენი გამოცდილებით თქვენი ახალშექმნილი პარტიის მხარდაჭერა და ფიქრობთ თუ არა რომ თქვათ მიმდინარე არჩევნებზე გექნებათ 5% ბარიერის გადალახვის შანსი. როგორია მოლოდინები თქვენ? რა თქმა უნდა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გადავლახოთ 5%-იან ბარიერს, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ვიდრე ჩვენ გამოვიდოდით ღიად და დავიწყებდით უკვე საარჩევნო კამპანიას, მანამდე მე შევხვდი ყველა ოპოზიციურ ფლანგს, იმ კოალიციებს, რომლებსაც აქვთ პრეტენზია საქართველოს შემდეგში მართონ, ხო? სამწუხაროდ ჩვენ თანამშრომლობა ვერ შედგა, იმიტომ რომ მათი დამოკიდებულება ზოგადად ინტერესების მიმართ არ არის მაინდამაინც და ზოგიერთებისა ისი უფრო მეტი იმედიც ჰქონდა, უფრო ფასადური აღმოჩნდა. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ მე მაისში მივწერე ყველა წერილი, რომ მზად ვიყავით თანამშრომლობისთვის. სამწუხაროდ ეს არ გამოგივიდა. ჩვენ გვიდა, რომ ჩვენი რესურსი საერთო ყულაბისთვის გამოგვეყენებინა, მაგრამ ეს არ მოხდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ან რა რეგიონი, იყო მთავარი არგუმენტი ამაზე, როგორ ვსაუბროთ აი ის არგუმენტი, გამო რომ ეს აი სწორედ თანამშრომლობაზე? არგუმენტი, ну სხვადასხვა არგუმენტებს თვითონ სწორად გვეუბნებოდნენ, მაგრამ უფრო მეტი არგუმენტი ჩვენ ტექსტებში იკითხებოდა ის, რომ ეს იყო მე ვიყავი მაგალითად წარმომადგენელი ღიად უმცირესობისა, მუსლიმი ამ შემთხვევაში, რაც პრაქტიკულად აღმოჩნდა პრობლემად, რა, იმიტომ რომ მათ არ აწყობდათ ისეთი აქტიური ადამიანების ყოფნა ქართულ პოლიტიკაში, რომელიც ამ შემთხვევაში მე ვარ ამ მიმართულებით, ხო? რაც ფიქრობ ძალიან სერიოზული პრობლემა არის ოპოზიციისთვის, შემდგომისთვისაც, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვიქნებით პოლიტიკაში, შესაბამისად ბევრი საკითხი, რომელიც ღიად რჩება ხოლმე, ვერ მოგვარდება. იყო დამოკიდებულება და ვზრობდით იმას, რომ ქართულ პოლიტიკაში ჩვენისთან ადამიანების ადგილი არისო მათი განმოსახედიდან, რაც უფრო მეტად მაფიქრებინა და უფრო მეტად მომცა იმის თქვათ აზარტი, რომ არა, ეს ასე არ გამოვა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, რაც რა რელიგიისაც არ უნდა იყოს, რა ეთნიკურ ჯგუფით არ უნდა წარმოადგენდეს, ხო? აქვს უფლება, რომ ქართულ პოლიტიკაში ღიად აქტიურად იყოს და იმ პრობლემებზე ისაუბროს, რაც ზოგადად თვითონ ვერ ხედავენ სამწუხაროდ. ან ფასადურად აქვს მათ რაღაც დამოკიდებულება, რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული და ამით შემოიფარგლებიან საერთაშორისო კონვენციის შესაბამისად და არა პრაქტიკულად რა პრობლემებზეა საუბარი, შიგნით რა ხდება. მე ამას ყველაფერს გძნობ, იმიტომ ამ თემის წარმომადგენელი ვარ და შესაბამისად შემიძლია კონკრეტულად ავსახო პრობლემებს და კონკრეტულ მოგვარების გზებზეც ვისაუბრო მოურედებლად და შესაბამისად რაიმე სხვა ზედმეტი დამატებების გარეშე, ხო? ამიტომ მე აღმოჩნდა, რომ ოპოზიციურ ფრთას არ აღმოაჩნდა ეს სურვილი, ეს მზაობა. რაც შეეხება პოზიციას, ანუ ქართულ ოცნებას, ისედაც ვიცით ვინ არიან და რა არიან და რა სჩადიან ამ მიმართულებით და აზრი არ აქვს მათთან რაიმე სახის ურთიერთობას, მაშინ როცა ქვეყნის პოლიტიკური კურსი ზოგადად ცვლილებას ექვემდებარება მათ ხელში. ამიტომ ჩვენ ისედაც მათთან არ ქონდა, მაგრამ სხვა დანარჩენ, ანუ ოპოზიციურ ფრთასთან, ყველასთან ქონდა თითქმის. თითქმის ყველა დიდ ოპოზიციურ კოალიციასთან ქონდა ჩვენ ეს შეხვედრა არ დასრულდა თანამშრომლობით და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ის რესურსი, რაც ჩვენ გვაქვს, ზოგადად ამ ადამიანების სახით წარმოვაჩინოთ და შესაბამისად ვთქვათ, რომ ქართულ პოზიციას უნდა იყოს ახალი სახე. თუ არ შეიცვლება ქართულ პოლიტიკის ეს სახეები, რაც ჩვენ გვაქვს, ერთი პარტიიდან და მეორე პარტიის გადასვლა, პიროვნებები არ იცვლებიან და პრაქტიკულად არჩევნების გარდა რეგიონებში ესენი არ დადიან და არც არაფერი არ ეციან რეგიონების შესახებ, მანამდე ჩვენ არ გვეშველება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როგორც საქართველოს ერთ-ერთი აქტიური მოქალაქე, მინდა რომ ამ ქვეყნის მშენებლობაში ჩვენი წვლილი აგურით დავდოთ, ისე რომ ამ ქვეყანას უფრო მეტი გამწყინების საშუალება ქონდეს. მადლობა. ბატონ ტარიელი, თუ მოგესწრათ, თქვათ მოხდებით პარლამენტში, ბუნებრივია მოგიწევთ თანამშრომლობა ან ოპოზიციურ ფლანგთან, ან თქვათ ქართული ოცნების წარმომადგენლებთან, ხო? ვის მოიაზრეთ თქვენ პოტენციურ პარტნიორად? ამ ფაქტორების გათვალისწინებით ალბათ რთული იქნება, მაგრამ თანამშრომლობის გარეშე შეუძლებელია, ხო, აი პარლამენტში რაც მუშაობა, რაც რთული კოალიციური მმართველობა სხვადასხვა.
რაც როგვითხოვ, აი როგორი თქვენი მოლოდინებიან გეგმები აქვს? თქვი, რომ მაიდამედ სახარბიელო არ არის ოპოზიციურ ფლანგზე რაღაცა ჩვენი ურთიერთობა, იმიტომ მათი დამოკიდებულება ეს არის, ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ ჩვენთვის უპირველესად მნიშვნელოვანია ქვეყნის, ქვეყანა სად მიდის, რომელ მხარეს მიდის, ცივილიზებულ სამყაროში თუ რუსულ ჭაობში. ეს არის წითელი ხაზი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის. რაც არ უნდა, ის არ გქონდეს ჩვენ სიმპატიები, ვთქვათ, ამ პროცესების შემდეგ ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებით, ჩვენ ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას, რომელშიც ეჭვი არ შეგვეპარება კიდე რუსეთისგან წაგვიყვანს, ჩვენ ნებისმიერთან ერთად ვითანამშრომლობთ, თუ გადავლახავთ 5%-იან ბარიერს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ორი რამ თავად. ერთი, რომ ქვეყნის კურსი იყოს ცივილურ სამყაროსთან ერთად, და მეორე, ეს არის, რომ საქართველოში მცხოვრები უმცირესობები იყვნენ ქართულ პოლიტიკაში აქტიურად, რათა საკუთარი პრობლემების წარმოსახვის რეალური შანსი დაიბადოს და მისი მოგვარების რეალური შანსი, რეალური საშუალები გამოჩნდეს. ეს ორი მთავარი ხაზია ჩვენთვის პოლიტიკაში ზოგადად, და ამიტომ ვართ ზოგადად პოლიტიკაში. ასე რომ ჩვენ ვითანამშრომლობთ ყველა იმ სუბიექტთან, რომელიც შეძლებს რომ შექმნას ხელისუფლება, თანამშრომლობთ და ვიზიარებთ პრეზიდენტის მიერ შექმნილ აქტთან დაკავშირებით, ჩემი მომდევნო კითხვა პრინციპში ამას ეხებოდა, რას ფიქრობთ ქართულ ქარტიაზე და ქართულ მიუხედავად ეროვნულ და იმისა, როგორ რომ წარმოგიდგენია თქვათ ქარტის ფარგლებში რა იქნება თქვენი გეგმა მომავალი ერთი წლის განმავლობაში? მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი პრეზიდენტის დამოკიდებულება ჩვენს მიმართ არის ძალიან არასწორი, იმიტომ რომ ჩვენ მას შევთავაზეთ შეხვედრა და ქარტიაზე ხელის მოწერა, და მან თქვა, რომ არჩევნების შემდეგ ვისაუბრებთ ამაზე. ანუ ეს იმას ნიშნავდა პრაქტიკულად, წინა საარჩევნო თქვათ მარათონში ჩვენი გამოჩენის და ზოგადად პატარა პარტიების გამოჩენის შიშია, ისა რა ქვია, დამოკიდებულება. მიუხედავად ამისა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ქარტი არის მნიშვნელოვანი და ჩვენ მას ხარს დაუჭერთ მაინც, მაგრამ არც ის პრეზიდენტის დამოკიდებულებაში ფაქტურად გამოჩნდა ის, რაც ვილაპარაკე ოპოზიციური პარტიების დამოკიდებულებაში ზოგადად ქვეყანა. როდის მოხდა ეს, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია, როდის შედგა ეს ქარტის შექმნის დღიდან იყო თუ ბოლო ჩვენ პერიოდში? ჩვენ შესაძლოა პრაქტიკულად ვთქვათ, ვიდრე არსებული ვითარებიდან გამომდინარე, შესაძლოა ვთქვათ, უკვე აი ბოლო პერიოდში აღარ არის ხელმოწერების არა, გაზრდილი მომენტების. მე პირადი კომუნიკაცია მქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, პირადი მიმოწერაც ჰქონდა და სატელეფონო საუბარიც, და სწორედ ეს განმარტება, რაც მე გავაკეთე, გითხრეს სწორედ ასე. ეს იყო ერთი კვირის წინ, სწორედ როცა დაიწყო, ვთქვათ, გარდამავალი, ვთქვათ, ხელისუფლების წარმომადგენლების რაღაც ერთ-ერთი შექმნასთან დაკავშირებით საუბარი. ჩვენ ვთქვართ, რომ ჩვენ მზადვართ მონაწილეობა მივიღოთ ამ პროცესებში, თუმცა ხო, მათი ფიქრობთ სიკვდილი ეს. როცა დააგვიანეთ ბატონ ტარიელი? როგორ? ხო, ფიქრობთ თქო, როცა დააგვიანეთ ქარტის ხელმოწერა, თქო, აი, უფრო ადრე ჩვენ ტრენზე პრაქტიკულად კომუნიკაცია, ხო? ნახე, არა, ნახე, ჩვენ უფრო ადრეც ჰქონდა, ვიდრე მე ამ პარტიაში მივიდოდი და შემდეგ ამ პარტიის ხელმძღვანელი გავხდებოდი. ჩვენ ამ პარტიას ჩავატარეთ ყრილობა 6 ნოემბერს, ისა ოქტომბერს. პრაქტიკულად ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი თემა, ანუ ამის შემდეგ ჩემი კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ შედგებოდა, და ჩვენ განმარტეთ ის, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ის, რისი გაკეთებაც არის შესაძლებელი და ჩართო ამ ყველა პროცესში. ამიტომ თვითონ ეს თემა დაგვიანებული არ იყო, იმიტომ თვითონ ეს პროცესში ეს აი მიმდინარეობს. რეალურად რო განვიხილოთ ბატონ ტარიელ, ქარტის მიზნების შესრულებას ქარტიაზე მაინც და მაინც ხელმოწერაობა არ ჭირდება, არა, ხო? ამას ვიძახი, აი ნახე, ნახე სხვა თემაა. ნახე, წინასწარ ეს არის პოლიტიკური აქტი, ხო? როცა პოლიტიკური აქტია და შესაბამისად შენ აქ მონაწილეობ, ამის გამოხატვა აუცილებელია. ჩვენ ამის გამოხატვა ვცადეთ პრეზიდენტთან, პრეზიდენტმა ამის საშუალება არ მოგცა. მაგრამ ჩვენ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ქარტიას არ დაუჭერთ ხარს, როცა თქვა ამის საჭირო, ამის დრო დადგება რა, ოპოზიცია როცა გავიმარჯვებთ ღერთ. ხო ასეა? ანუ თემა ეს არის, სწორედ მე არ საუბრობ იმაზე, რომ თქვა ეს და სხვა თემა იყო რაღაც, ამიტომ გაბუტულები ვართ რა. მე ვსაუბრობ რეალურ ფაქტზე, რომ ფაქტი იყო ეს, რომ პრეზიდენტმა არ დაუშვა და არ ითანამშრომლა პრაქტიკულად ჩვენთან, და ეს არის ძალიან ცუდი წინასაარჩევნოდ. მაგრამ ჩვენ მზადვართ, კიდევ ერთხელ ვაფიქრებ იმას, რომ
ჩვენ თუ გადავლახავთ ბარიერს, ან არ გადავლახავთ და საჭიროება აღმოჩნდება, რომ ჩვენც უნდა ვიყოთ რაღაც მონაწილე ამ პროცესებში. ჩვენ მზად ვართ, რომ ვითანამშრომლოთ ამ ქარტის ფარგლებში და არ გვაქვს, ანუ ხელმოწერის აუცილებლობა სხვა თემაა, ეს არ პოლიტიკური აქტი, მაგრამ ხელმოწერის გარეშეც შეგვიძლია ვითანამშრომლოთ, მაგრამ წინს ის, რომ საქართველოს პრეზიდენტი ვერ ხედავს საქართველოში საკუთარ მოქალაქე უმცირესობებსაც, იმიტომ რომ მე უმცირესობების ერთ-ერთი სერიოზული წარმომადგენლად მიმაჩნია თავი. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობის ნაწილში. და ის, რომ ის რაღაც დიდ პარტიებთან აკეთებს მხოლოდ ამ შეთანხმებებს, მე ვფიქრობ, ეს არ არის სწორი. ანუ ჩვენ ახლა გადავწყვიტოთ, რომ აი გაუბრალდეთ ეს ასე ვერ მოხდება, იმიტომ რომ ქვეყნის ბედი დგას და ვთქვათ, რომ აი ამაში არ ვიღებთ მონაწილეობა და გადავლახებ ეს ვთქვათ ბარიერი. რა ხდება ამ შემთხვევაში, ხო? ანუ ეს დამოკიდებულება თავიდანვე არ არის სწორი. ამას ვიძახი თორემ ის, რომ ჩვენ ქვეყნის განვითარებისთვის როგორ უნდა ვიმუშაოთ, ეს ისე და ჩვენ გვაქვს დამუშავებული და შესაბამისად ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა. მაგრამ ზოგადად მოუწოდებ ამას, რატო საუბრობ ღიად, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს ზოგადად ქვეყანაში რაღაც ელიტური ეგრეთ წოდებული პოლიტიკური სპექტრის და ადამიანების, ჩვეულებრი ადამიანების ქვევიდან წამოსული პოლიტიკოსების შორის განსხვავებები. ეს მოხდა ზუსტად რაღაც ნიშნებით. ეს იყო რელიგიური ნიშნი, შეიძლება ეს იყო ეთნიკური ნიშნი და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან სერიოზული პრობლემა არის. მე ამასთანაც თქვენთან ერთ-ერთ ინტერვიუში ვახსენე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ სომხური თემის არც ერთ წარმომადგენელს, როცა 4% ხავს, 5% ქვეყანაში მინიმუმ სადღაც უნდა იყოს ეს ადამიანები, რომ საკუთარი თემი წარმოადგენენ საქართველოს პარლამენტში. ქართული ოცნება ამას აკეთებს, მაგრამ ქართული ოცნება რო აკეთებს, ნომინალურია ესეც, იმიტომ რომ 4 წელია ჩემი კოლეგები სომხები და აზერბაიჯანელები მათ შორის ხმა არ ამოუღიათ არაფერს, მადლობას კი არ უთხრიათ რაიმე გაკეთებულზე, რომ მე ვარ, როგორც მინიმუმ დაფიქსირებული იყო, რომ საქართველოს პარლამენტში არის თურმე წარმომადგენელი სომეხის და აზერბაიჯანელის, თქვათ, სახლი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ნომინალურობის წინააღმდეგია ზუსტად. და თუ ეს ნომინალურობა არ დასრულდა, ეს მხოლოდ დასრულდება მაშინ, როცა აქტიური პოლიტიკის მსურველები გამოჩნდებიან უმცირესობაში და მე თავი მიმაჩნია, რომ ქართულ პოლიტიკაში სწორედ ერთ-ერთი ვარ ამ მიმართულებით და ვცდილობ, რომ ეს ადამიანები, ვისაც იმედი არ აქვს, რომ მაინც არ მიეცემათ საშუალება, რომ ქართულ პოლიტიკაში იყვნენ, მათ მიიღეს საშუალება, რომ იყვნენ ქართულ პოლიტიკაში აქტიურები. პოლიტიკაში წაგება და მოგება ეს ერთი და იგივე განზომილებაა, იმიტომ რომ პოლიტიკა ამას ნიშნავს, ეს წაგებაც შეიძლება და მოგებაც. ამიტომ აქტიურობა ყველაზე მნიშვნელოვანი არის წაგების შემთხვევაშიც და მოგების შემთხვევაშიც. მადლობა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არის 2025 წელს. ახალ პარლამენტს მოუწევს ბუნებრივია ადგილობრივი თვითმმართველობებთან ურთიერთობაც, საკვად მჭიდრო, რა თქმა უნდა. და რეალობა გვაქვს ასეთით ეს ქვეყანაში, რომ ქართულ ოცნებას ახლავს ძირითადად დაკომპლექტებული თვითმმართველობები, როგორც მერების საკრებულოები და ქვეყნის მასშტაბით. როგორ ხედავთ, ასე ვთქვათ, როგორ უნდა მოხდეს ვთქვათ ადგილობრივი თვითმმართველობებთან თანამშრომლობა, აისახება თუ არა ვთქვათ, როგორ მოლოდინები არსებობს, ან იქნება რთული თუ მარტივი ვთქვათ თვითმმართველობებთან ურთიერთობა და ზოგადად რას ვთქვათ? ჩვენ ეს პრაქტიკა გვაქვს 2012-ში. რა მოხდა? ზუსტად იგივე სიტუაცია იყო და ყველა გადაფარგდა ქართულ ოცნებაში. სამწუხაროა, ეს არ არის სწორი მიმართულება ზოგადად ქართულ პოლიტიკაში. არ მიმაჩნია სწორად, რომ აი ხელისუფლება შეიძლება და შესაბამისად მას მიყვება და თქვა გადაბარგდებიან სხვა პარტიაში. მე დარწმუნებული ვარ, თუ ქართული ოცნება წააგებს და მაქსიმუმ 35%-ზე ზევით ვერ აიღებს, პრაქტიკულად ისევე როგორც ისა მოქალაქეთა კავშირ შევარდნაძის ასევე დაიშლება ის, იმიტომ რომ ქართული ოცნება არ არის აგებული იდეოლოგიურ პარტიას. ის არის აგებული ფინანსებზე, ერთ ლიდერზე, მათ შორის ივანიშვილზე, და ივანიშვილი ამ ყველაფერს ჩამოცილდება, ქართული ოცნება არის ნული რეალურად. შესაბამისად, იგივე სიტუაცია რაც 2012-ში მოხდა, ადგილობრივი თვითმმართველობების დიდი ნაწილი, მათ შორის თუ ყველა არა, დიდი ნაწილი გადაბარგდება იმ ხელისუფლებაში, ვინც მოვა ხელისუფლებაში. ამიტომ მე რაღაც მაქვს კოჰაბიტაციის მოლოდინიც არ მაქვს, იმიტომ ეს საჭიროებას არ დარჩება ჩემი საზრით. თუმცა მე ვფიქრობ, რომ უფრო რეალისტური და სწორი უნდა იყოს ის, სწორი არის ის, რომ ზოგადად პოლიტიკური პარტიები არ უნდა ქრებოდნენ იმის გამო, რომ ისეთი დანაშაულები, ისეთი შეცდომები აქვს დაშვებული, რომელიც მართლობის პერიოდში აქვს. ერთი რამ შეიძლება თქვა ნაციონალურ მოძრაობაზე, რაც პრაქტიკულად მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ დარჩა პოლიტიკურ არენაზე და მას შეუძლია ოპონირება
სხვადასხვა მიმართ მიუხედავად მისი თქვათ ბევრი შეცდომებისა მისი ხელისუფლების პერიოდში. მე ვისურვებდი რომ ზოგადად ქართულ პოლიტიკაში ასე ყოფილიყო სხვებიც ამ შემთხვევაში. ჩვენ რაც შეგვეხება, ჩვენ პოლიტიკას ვაწარმოებთ არა იმისათვის, რომ ვიყოთ ხელისუფლებაში მხოლოდ, არა იმისათვის, ჩვენ პოლიტიკას ვაწარმოებთ იმიტომ, რომ ჩვენ გვინდა ადამიანები ამოვწიოთ დაბლიდან, ამას ძალიან ხას უსვამ, ის ადამიანები, რომლებიც არიან საკუთარი თემის, საკუთარი რეგიონის, საკუთარი კუთხის ამ შემთხვევაში წარმომადგენლები, რომლებმაც კარგად იციან, თვითონ ცხოვრობენ პრობლემით. ანუ ეს პრობლემები კი არ ესმით მოსახლეობისგან, თვითონ ამ პრობლემებით ცხოვრობენ და ამ პრობლემების მოგვარების გზებიც იციან, თუ როგორ შეიძლება მისი მოგვარება. ამიტომ ჩვენთვის პრობლემა სწორედ ეს არის. აი ამაზე გითხრათ პრობლემებზე და ადგილობრივ, ასე ვთქვათ, ადგილობრივ ფონზე. ბუნებრივია მოქალაქეებს აქვთ მოლოდინები, რომ ახალი ხელისუფლება ვთქვათ მოგვარეს მათი მრავალწლიან პრობლემებს, რომელიც რომელსაც ჯერ კიდევ დღემდე მოგვარებული რჩება. თქვენ აქტიურად დადიხართ აი ბოლო პერიოდში სამცხე ჯავახეთში და ეცნობით ადამიანებს მათ საჭიროებებს. აი რა არის თქვათ ის ძირითადი საჭიროებები, რასაც თქვენ ხედავთ და რასაც ადამიანები გიზიარებენ და როგორ ფიქრობთ, რომელაც და როგორი არის თქვენ სამცხე-ჯავახეთის განვითარების პოტენციალი, რას ფიქრობთ, როგორ ხედავთ ამ საკითხებს? სიმართლე გინდა სიმართლე გითხრათ, მე წინა საარჩევნოდ ადავდივდი, ხოლოთ მე არჩევნებამდეც, როცა ვიყავი პარლამენტის წევრი, ხშირად მიწევდა სხვადასხვა რეგიონებში გასვლები და ეს იყო ჩემი სურვილი, იმიტომ რომ უნდა უფრო მეტი გამეცნო რეგიონები, სადაც არ ვიცოდი. მაგალითად, აჭარა ჩემთვის უცხო არ იყო, მაგრამ სხვა რეგიონები მეტნაკლებად პრობლემების მიხედვით იყო უცხო და ვცდილობდი რომ მათი პრობლემები არა მარტო გამეგო, არამედ პარლამენტის ტრიბუნიდანაც გამიჟღერებია ხოლმე. რაც შეეხება სამცხე-ჯავახეთი არის ერთ-ერთი სერიოზული სოფლის კუთხეს, რომელიც დაკავებულია სოფლის მეურნეობით, მეცხოველეობით და ეს ერთ-ერთი ძირითადი შემოსავალი არის ქვეყნისა. მათთვისაც ამ შემთხვევაში. მე ვიცი რომ რამდენიმე წლის წინ, მაგალითად 2 წლის წინ, რამდენიმე ტონა კარტოფილი დაურბათ ამ ადამიანებს და ეს პრობლემა ჩემთვის ცნობილი იყო, სათავეში ამ პრობლემაზე მქონდა პარლამენტში საუბარი. ეს ყოველ წელს ასე ხდება, ეს მაგრამ ერთი აი ნახეთ, წლის ეს რა ხდება ამ შემთხვევაში? მე ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ ეს ადამიანები არ არის სოფლის მეურნეობა ამ შემთხვევაში, როგორ უნდა დავიცვათ? თუ ჩვენ არ მივცემთ საშუალებას, შანს იმისათვის რომ ამ ადამიანებმა ვთქვათ ის გადახდილი ბულები, რომელსაც სახელმწიფო იხდის და ხნათ ეს ვისათვის და რიგ საკითხებში თითქოს ეხმარება მოსახლეობას, ესეც პრობლემატურია რაღაც ნაწილში ის როგორ, მაგრამ მიუხედავად ამისა, შემდეგ მისი გასაღების ნაწილში სახელმწიფო პრაქტიკულად უკარგავს, ანუ ბლოკავს ყველანაირად, შემოაქვს სხვადასხვა, აქვს შანსი რომ შემოიტანოს სხვადასხვა ქვეყნიდან თუნდაც ეს პროდუქტი, რომელიც ჭარბად გვაქვს უკვე და შესაბამისად ფასის ნაწილში უარდებათ მას აზრი. მე ვფიქრობ ამაზე არის აუცილებლად საკანონმდებლო ინიციატივები შესამუშავება და ჩვენ გვაქვს ეს პროექტი, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ შეზღუდული იქნას ის პროდუქტები, რომელიც საქართველოში წარმოებულია და შესაძლებელია რომ საქართველოში მისი გასაღება მოხდეს. ქვეყანაში გვაქვს ორი ძირითადი ინსტიტუტი, რომელიც სახელმწიფო უხდის თანხას რომ გამოკვებოს. ეს არის ციხე და ჯარი, ხო? როცა ციხესა და ჯარისთვის კარტოფილს ტენდერს გამოაცხადებდა ვიღაცა თბილისში, საერთოდ კარტოფილი რა არის არ იცის და გავლენები აქვს ხელისუფლებაში და ის ტენდერს გებულობს, ის არ ჩადის ახალქალაქში და არ ყიდულობს, ის მას შემოაქვს ბელორუსიიდან, თურქეთიდან და ასე შემდეგ, ხო? და შესაბამისად ეს ყველაფერი ქმნის ამ ადამიანების ხარჯზე. ვიღაცა ფულს იგებს, სახელმწიფო ფულს ხარჯავს უცხოეთში, ანუ სახელმწიფო რესურსი გადის საზღვარგარეთ ამ შემთხვევაში, არ ხმარდება საკუთარ მოქალაქეს, მაგრამ სახელმწიფო არჩევნებისთვის და რაღაც საკუთარი სიმპათიების დამსახურებისთვის ხნათ ეს ფულს ხარჯავს დამპალ კარტოფილს ფაქტობრივად, იმიტომ ადამიანი რომ გადაყარეს ეს კარტოფილი ვერ გაყიდეს, ხო? ამიტომ ეს შეზღუდვები აუცილებელია. სომხურ თემს აქვს განსაკუთრებული პრობლემა, რაც არჩევნების წინაც ვიცოდი და ამაზე მქონია საუბარი, რაც ახლა დავინახე კიდე. მაგალითად, ადამიანი დაიბადა, გაიზარდა საქართველოში, მაგრამ იცი 90-იანი წლები რა პერიოდში ცხოვრობდა ხალხი და რაღაც გამოსავალს ეძებდა, სადღაც მიდიოდა და მუშაობდა. ძირითადად რუსეთში ან რომელიმე სხვა ქვეყანაში წავიდნენ და საკუთარი ოჯახი არ ჩინეს პრაქტიკულად. ეხლა ეს ადამიანები და მოხუცნენ და ბრუნდებიან უკვე საქართველოში. და ამ ადამიანებს მოქალაქეების პრობლემაზე ხო? როგორ?
მოქალაქეობის პრობლემაზეც ამ არის. ადამიანებს გაუქმეს მოქალაქეობა და ეს ადამიანები რაღაც გამოცდებით, რომელმაც ენა არ იცის და ესეც ცალკე პრობლემაა, რომ ქვეყანა სახელმწიფო არ გვაქვს ისეთი, რომ ენა ასწავლოს საქართველოს მოქალაქეს, ხო? ბოდიში შესაბამისად რაღაც გამოცდებს უწესებენ, რაღაც რის ბერკეტებს, რომელიც პრაქტიკულად რჩებიან მოქალაქეობის გარეშე და არა მარტო მოქალაქეობის გარეშე. საქართველოში გაჩერების პრობლემა აქვს, რომ იცხოვრონ საქართველოში მოქალაქეობის გარეშეც კი. იმიტომ რომ ჩამოვიდა შვილებთან, შვილიშვილებთან ადამიანი და რადგან არ არის მოქალაქე, შესაძლებელია მისი დეპორტირებაც მოხდეს და რიგი სხვა პრობლემები. ამიტომ ჩვენ მუშაობთ და ამაზე მე მაქვს უკვე კანონ პროექტი, მაგრამ აღარ დაგვცალდა დროის ფაქტორში, რომ ჩვენ ის ადამიანები საქართველოსიდან წავიდნენ იმისათვის, რომ საკუთარი ოჯახი ერჩინათ და მუშაობენ. დაიბადა საქართველოში, გაიზარდა, შეიძლება სკოლა აქ დაამთავრა, შეიძლება უნივერსიტეტი აქ დაამთავრებული, ანუ ეს არის ფაქტიურად დაბადებული გაზრდილი საქართველოში. ამ ადამიანებს უპირობოდ უნდა მიეცეთ მოქალაქეობა. რაიმე ზედმეტ თუ წარმოადგენენ იმ დოკუმენტაციას, რომ ისინი აქ იყვნენ დაბადებული, აქ იყვნენ გაზრდილი, აქ სწავლობდნენ, შესაბამისად მათ და შეერთაშორის მათ შვილებსაც, რომელიც დაებადათ უცხოეთში. იმიტომ რომ ეს იგივე ქართველები არიან, ანუ იგივე ამ ქვეყნის შვილები არიან, ანუ შეიძლება წავიდნენ, დაქორწინდნენ უცხოეთში, ვთქვათ, ან ცოლქმარი წავიდა აქედან და რომელმაც ვთქვათ, აქ შვილები გააჩინეს, ეს ადამიანები უპირობოდ უნდა იყოს საქართველოს მოქალაქეები. ეს ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა. სოფლის მეურნეობაზე ვისაუბროთ, ძირითადი პრობლემა და დამცირების ნაწილი. როცა საქართველოში ყავს ამდენი მოქალაქე და ერთი ადამიანი ოპოზიციურ ნაზე უშუალოდ ამ შემთხვევაში გამსვლელ სიაში მინიმუმ არ ყავს ერთი ადამიანიც სიაში, ეს ნიშნავს შენ პოლიტიკურ სიბეცეს. ანუ ან მიზანმიმართულ ძალიან სერიოზულ არასწორ დამოკიდებულებას, თითქოს ხარ ლიბერალი, გინდა რომ ამ ქვეყნის ყველა მოქალაქე იყოს თავისუფალი, ამ ქვეყნის ყველა მოქალაქე იყოს ჩართული პროცესებში, მაგრამ პრაქტიკულად შენ ამას სიტყვით იძახი, მაგრამ პრაქტიკულად ამ ადამიანებს არ თავ. მე შეერთაშორის ეს პრობლემა არის აჭარაშიც, იქით აერთი მუსლიმი, მაგალითად 15-14% მუსლიმია საქართველოს რეალობაში. ქართველი მუსლიმი, მათ შორის არიან 250.000-ზე მეტი, ამომრჩეველზე ვსაუბრობ. ხო? ერთი ადამიანიც კი არ ყავთ ჩასმული სიაში, რომ ამ ადამიანებს საჭიროები ჰქონდეს. და სწორედ ამის გამო მოხდა, რომ როცა მე ვიყავი აქტიური და დამოუკიდებელი ამ ყველაფერში და მინდოდა რომ ეს რესურსი გამომეყენებინა თუნდაც ამ მნიშვნელოვან დროს ქვეყნის წინსვლისათვის და ის რესურსი არ გაფანტულიყო ცალკე და ამ შემთხვევაში რაღაც ერთ საერთო ყულობაში ყოფილიყო, ის დამოკიდებულება რაც სამწუხაროდ აქვს პარტიებს, ხო, ზოგადად და პოლიტიკოსებს, ამ შემთხვევაში მოქმედ პოლიტიკოსებს არ გამოვიდა ესა და ფაქტურად ჩვენ ვცდილობთ რომ ცალკე დავიწყოთ ამ ყველაფერზე ბრძოლა. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემა არის ქვეყანა. ამას შეიძლება ვერავინ ვერ ხედავს, შეიძლება არც კი ნიშნულოვნადაც არ თვლის, მაგრამ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, მე მაქვს განსხვავებული აზრი და განსხვავებული პოლიტიკური ხედვაც. რა თქმა უნდა, საერთო ხედვა ის არის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ევროკავშირში, ჩვენ უნდა ვიყოთ ევროატლანტიკურ ზონაში, ეს არის ჩვენი გადარჩენის და მომავლისისა, მაგრამ მე ჩემი ხედვები მაქვს ჩემი ცხოვრების მოწყობისათვის და ეს ჩემი ხედვა ჩემი ცხოვრების მოწყობასთან დაკავშირებით ამასთანავე უკავშირდება იმ 15%-ს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და არ აქვს პოლიტიკური შესაძლებლობა, რომ იყვნენ ქართულ პოლიტიკაში და საკუთარი აზრი გამოხატონ. აი ეს არის ძალიან ცუდი, რისთვისაც არ მომწონს ქართული პოლიტიკური სპექტრი ზოგადად, მაგრამ ვცდილობ რომ მაქსიმალურად მათ გავაგებინო ესა და აქტიურობა შემინარჩუნო ქართულ პოლიტიკაში. მადლობა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით წინასაარჩევნო პროგრამების შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, პარტია ჩვენის ლიდერი ტარიელ ნაკაიძეგვე საუბრობდა. მადლობა ბატონ ტარიელ, კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ მომავალ არჩევნებზე.